დღეს კიდევ ერთი აქცია გაიმართა ამჯერად მერიასთან. აუქციონზე გასატანი ჯიხურების დამატება სუვენირებით მოვაჭრეებმა მოითხოვეს. ისინი ამბობენ, რომ ქალაქის მასშტაბით 27 ჯიხურის განთავსება არასაკმარისია, რადგან მოვაჭრეების რაოდენობა გაცილებით მეტია. შიშობენ, რომ აუქციონის ჩატარების შემთხვევაში ისინი მაღალი საწყისი ფასის გამო ვერც ტერიტორიის იჯარით აღებას შეძლებენ. მოვაჭრეების საუკეთესო გამოსავლად ამ სეზონზე არსებული ჯიხურების დატოვება სამომავლოდ კი რაოდენობის გაზრდასა და ახალი ჯიხურების შემოტანას თვლიან. დღესვე აქციის მონაწილეები ქალაქის მერმა მიიღო. გიორგი ერმაკოვმა მათ უთხრა, რომ ჯიხურების რაოდენობა სეზონზე არ დაემატება და იჯარის ღირებულება 250 ლარიდან დაიწყება. როგორც შეხვედრის შემდეგ გაირკვა, ნაწილისთვის გიორგი ერმაკოვის შეთავაზება მისაღები აღმოჩნდა, ნაწილისთვის კი არა. შევიკრიბეთ პროგრესა იმისთვის, რომ მოგცე ნება, რომ გავაგრძელოს მუშაობა და გაიზარდოს ჯიხურების რაოდენობა, არის ძალიან შემცირებული. ჩვენ ყველას თითო-თითო ჯიხური გვაქვს, ხო, საკუთარი და არა მაგალითად 10 და 20 და აი მაგალითად 27 ჯიხური რო დაიდგას, დანარჩენმა რა გავაკეთოთ, საწავიდეთ? მთელი ზამთარი მუშაობდით, ეხა ზაფხული მოვიდა, სეზონი მოვიდა და უნდა გაგვიშვან სახლში? შეხვედრა შეიძლება ითქვას, რომ უშედეგოდ დასრულდა, იქიდან გამომდინარე, რომ 27 ჯიხურზე არის საუბარი და რაოდენობა გარემოვაჭრეების არის ბევრად მეტი, ანუ 60-ნი არიან. ქალაქ ბათუმის მერი დათმობაზე არ მიდის. საუბარი კლავ არის 27 ჯიხურზე. ენდერი იქნება დახურული და შესაბამისად უპირატესობა მიენიჭებათ ამ ადამიანებს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს თავად სუვენირით გარემოვაჭრეებში უკმაყოფილებას. 27 ადგილი, რომელზეც გამოცხადდება საჯარო აუქციონი, იქნება ანუ თანამედროვე ესკიზი დამზადებული, შემუშავებული სტანდარტის ჯიხურები იქნება, გამოცხადდება საჯარო აუქციონიდან, ნებისმიერ თანამასწრაფე პიროვნება შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. სამომავლო გეგმებზე მე ვერ მოგახსენებ, თამცოთას კომენტარს. ამ ეტაპზე არ გეგმავთ დამატება. ამ ეტაპზე ჯერჯერობით ეს პროექტი გვაქვს დასასრულებელი.